Sandro? A kde se kde? Čau, pík, ty da záris, dárek od dáma vysa. Ne chodce, by je skáre by také tělo, týka marmina dá mi na chos. Týka, brato, marmina taky na. A runda dá mi na chos. Aha. Lao, Sandro, ramochta? Irakle, dnes nachyda, chvěla peri, utchari, rasa, skikrok, dým. Chvěla peri? Laura უთხარი თიკასო? ესე იგი, უთხარი რომ ძალიან ლამაზია, სიმპათიური, მომხიბვლელი, მოკლედ, უთხარი რომ ძალიან მომწონს და მე გავიქეცი. რა ქეცი სანდრო? გაიქეცი, გავიქეცი. სანდრო, ორი წამიც მოგეცადა და თიკა თვითო გაიქცეოდა. Ара дату. Сандро, ესე იგი, თიკა საუხსენი სიყვარული და გაიქეცი. ზუსტად. ხო, ჩახ სანდრო, მაგარი ხარ. აი, ხო მაგარი მოვიფიქრე ძალიან. მეც გამეკვირდა მე რომ მოვიფიქრე ყველა. სანდრო, რა მინდა კითხო? აი, რა მაინტერესებს ისე? ჩაეძიეთ. და რატომ გაიქეცით? Ver mi. Agixni. Da qvelaperi rom utkhari, rasats fikro. Mere imitom gamovikeci rom tikas pasuxs ar davlodebodi. Uari ro etkva? Gaige? Gaigo Sandro. Gaigo abarakna. Расапирев ახლა. ახლა თიკას ვემალები, რომ არ ნახოს და უარი არ მიხდეს. აუ, ირა არიცი, რომ ველაპარაკებოდი, თავი დახარა და შეცხვა ცოტა. ეხა ხო ის ქალი მაინც მორიდებული. მაინც მორიდებული. ქალი მაინც. და სადაპირებ დამალვას სანდრო? ო. შენთან რო დავიმალო? გამორიცხულია სანდრო. კარგი. დაუშვათ იპოვე ადგილი დასამალი. ნო. აი სადმე შემთხვევით რო შეხვდე, მე რა უნდა ქნა? სად? აი დაუშვათ, აი ახლა ვზივართ ჩვენ აქ და შემოვიდა თიკა, რა სიზამ. ვა. ჰა? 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 აი ვნიდან გადახტები. აი ვნიდან გადახტება. გადახტები. გადახტება. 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 ამ სიმაღლიდან სანდრო? პარაშუტით გადახტები. ნო, ეხა პარაშუტით ხო, სანდრო? ამდენი ვერ ვიფიქრე. დან. ისა სანდრო. რომ დაგირეკოს? ა, მირეკავს. გირე, მაგრამ ნომერს ხო ცნობ და არ პასუხობ. და სხვისი ტელეფონით რო დაგირეკოს უცხო ნომრით მაშინ? სხვისი ტელეფონით როგორ უნდა დამირეკოს? უცხომ რა იცის ჩემი ნომერი? ვერ მოვიფიქრე. ვაიმე.